რადიოსვენელები. სასამართლო ერთადერთი ორგანო არის, რომელიც მართლმსაჯულებას ახორციელებს. სამართლეს ყველაზე დიდ დამხმარედ მიიჩნევს ბრალდებული, რომელიც რომის დარბაზში. თუ გაიზარდა მომხმარებელთა რიცხვი და სასამართლოსადმი მოქალაქეთა მომართვია. საქმეთა რაოდენობაც მოიმატა და მომხმარებელმაც საქმეთა ნაკადმა. ჟურნალისტის ყოფნა პროცესზე გაასმაგებული мотиваცია, რომ კარგად წარმოჩინდეს სასამართლო. სამართლე გადაწყვეტილებას ძლებს საქართველოს სახელით. მაგისტრის სასამართლო შექმნა მნიშვნელოვანი ინოვაცია იყო. პირდაპირ ეთერში უძულები. სასამართლოში წესრიგს უზრუნველყოფს საერთო სასამართლოს შესახებ ორგანოების კანონი, არსებობს შინაგანაწესი, თუ რა იქნება დარღვევა. ბათუმის საკალათო სასამართლოში უკვე რამდენიმე წელია ელექტრონული მართლმსაჯულება ხორციელდება. ეს არის უდიდესი კონკრეტული მოსამართლისგან 5 დედოვის სქესის წარმომადგენელი და 6 მამლობის სქესის. ყველაზე დიდი შემფასებელი ეს არის საზოგადოება. ეხება ადგილზე მოსულ მოქალაქეებს, თავაზობ მაღალკვალიფიციური იურისტების მომსახურებას. ისმეთ გადაცემას მართლმსაჯულება. გამსვლელება მოხდა სასამართლოების სულ 24 გამსვლელებული სასამართლო არის საქართველოში. არის გაძევებას და დაჯარიმებას კომპლექსური განვითარება ძალიან შემცირდა. საზოგადოების სწავლა როგორ უნდა მოიცეს. ბათუმის საკალათო სასამართლო საერთო სასამართლოების სისტემაში თბილისის საკალათო სასამართლოს შემდეგ არის მეორე სასამართლო. სამართლე ყოველდღე უნდა ვითარდებოდეს. გადაცემა მომზადებულია არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფთან ერთად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საერთო სასამართლოების დეპარტამენტის მხარდაჭერით. ეთერშია გადაცემა მართლმსაჯულება. მოგესალმებით ძვირფასო რადიოსვენელებო, აჭარის რადიოს პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 104 და 5 თქვენ ისმენთ გადაცემას მართლმსაჯულება, რომელსაც მე ჟურნალისტი თამილა დოლიძე გავუძღვები, ჩემთან ერთად კი გადაცემაზე რეჟისორი ინგა ნარჩემაშვილი მუშაობს. დღეს ჩვენს კითხვებს ხელვაჩაურის რაიონული სასამართლოს მოსამართლე დავით კეკენაძე უპასუხებს. გადაცემა არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფთან ერთად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საერთო სასამართლოების დეპარტამენტის მხარდაჭერით არის მომზადებული. დღეს მაგისტრი მოსამართლის როლზე, ასევე მემკვიდრეობასა და სამკვიდრო ქონებაზე ვისაუბრებთ. ეთერშია გადაცემა მართლმსაჯულება. და ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, ჩვენი სტუმრის რეზიუმეს შემოგთავაზებთ. დავით კეკენაძე 1956 წლის 22 ოქტომბერს ქობულეთის რაიონის სოფელ ლეღვაში დაიბადა. 1973 წელს ლეღვას საშუალო სკოლა, 1983 წელს კი უდმურტეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი დაამთავრა. 1983-89 წლებში უდმურტეთის პროკურატურის ორგანოებში კერძოდ იყო ქალაქ იჟევსკის ლენინის რაიონის პროკურატურის უფროს გამომძიებლად, პროკურორის თანაშემწედ და განყოფილების პროკურორად მუშაობდა. 1989-90 წლებში სამხრეთ ოსეთის პროკურატურაში პროკურორის უფროს თანაშემწედ აიყვანეს. 1990-91 წლებში კი ცხინვალის რაიონის პროკურორად, მოგვიანებით კი გორის სარაიონთაშორისო პროკურორად მუშაობდა. 1991-92 წლებში საქართველოს რესპუბლიკის მთავარი სამხედრო პროკურორი იყო. 1992-93 წლებში ჭიათურის პროკურორის თანაშემწედ. 1993-94 წლებში კი ბათუმის შინაგან საქმეთა განყოფილების უფროსად მუშაობდა. 1994-98 წლებში აჭარის უზენაესი სასამართლოს წევრია. 1998-2001 წლებში კი აჭარის უმაღლესი სასამართლოს მოსამართლე. 2001-2002 წლებში აჭარის პროკურორად მუშაობდა. 2003 წლამდე კი საჩხერის რაიონული, 2006 წლამდე კი ქუთაისის საოლქო სასამართლოების მოსამართლე იყო. 2006 წელს საერთო სასამართლოების მოსამართლეთა რეზერვში ჩაირიცხა. იმავე წლიდან ზუგდიდის რაიონული სასამართლოს მოსამართლეა. პარალელურად მოსამართლის უფლებამოსილებას გაი გულრიფშისა და ოჩამჩირე ტყვარჩელის რაიონულ სასამართლოებში ახორციელებს. 1994-დან 2003 წლის ჩათვლით ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე სალექციო კურსს საოჯახო სამართალში კითხულობდა. 1994 წლიდან პედაგოგიურ მოღვაწეობას ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ, ბიზნესისა და იურიდიულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე ეწევა. 2011 წელს სამოქალაქო სამართალში 5 სამეცნიერო ნაშრომი აქვს გამოქვეყნებული, აქედან 2 საზღვარგარეთ. ჰყავს მეუღლე და 3 შვილი. ეთერშია გადაცემა მართლმსაჯულება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო რადიოსვენელებო, მოგესალმებით ბატონ დავით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ქართველ მუსლიმებს დღევანდელი დღე ყურბან ბაირამი. ვუერთებით თქვენს მილოცვებს, ყველა მუსლიმანს ულოცავ ყურბან ბაირამის დიდ დღესასწაულს. ახლა რაც შეეხება გადაცემას, ხელვაჩაურის გაერთიანებული რაიონული სასამართლო, სადაც თქვენ
დღეისთვის მუშაობთ, ამოქმედდა 2009 წლის 10 სექტემბრიდან. მისი სამოქმედო ტერიტორია განისაზღვრება ხელვაჩაურის, ქედის, შუახევისა და ხულოს მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციული საზღვრებით. რაიონული სასამართლოს შემადგენლობაში 2 მოსამართლეა, აგრეთვე მაგისტრატი მოსამართლე, რომელიც უფლებამოსილებას ახორციელებს ქედის მუნიციპალიტეტში, შუახევის მუნიციპალიტეტში და ასევე ხულოში. ხელვაჩაურის რაიონული სასამართლოს აპარატი კი 32 საშტატო ერთეულით განისაზღვრება. და ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, ბატონ დავით, ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ, გენდერული ბალანსი როგორ არის დაცული ხელვაჩაურის სასამართლოში? მე მიმაჩნია, რომ მეტნაკლებად დაცულია იმდენად, რამდენადაც ყავს ქალბატონები, ასევე ბუნებრივია მამაკაცები. მოსამართლე ქალბატონი? მოსამართლე ქალბატონი ყავს, დიახ, ქალბატონი ლეილა გურგუჩიანი, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობს სხვადასხვა სასამართლოებში და დღეისათვის ჩვენთან ასრულებს მოვალეობას. ბათუმის საქალაქო სასამართლოში 11 მოსამართლედან 5 ქალბატონია. ასე რომ იქ მეტწილად კარგად არის დაცული გენდერული ბალანსი. თქვენ ხელვაჩაურის რაიონული სასამართლოს მოსამართლე ბრძანდებით, კარგად იცნობთ მაგისტრი მოსამართლის მუშაობის პრინციპს, აი რა ფუნქციებს ასრულებს ზოგადად მაგისტრი მოსამართლე და რომელი კატეგორიის საქმეებს განიხილავს? უფრო თქვა რთული საქმეებს, უფრო შედარებით ნაკლებად რთულ საქმეებს თუ როგორ ხდება ეს ხელვაჩაურის რაიონი? დავარქვათ, რომ პირობითად უფრო მარტივ საქმეებს, თუმცა საქმე მარტივი და რთული არ არსებობს საქმე, იმიტომ რომ ვინც დავას იწყებს, ეს მისთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. ამ საკითხებს არეგულირებს მოგეხსენებათ ორგანული კანონი საერთო სასამართლოების შესახებ, გარდა ამისა ადმინისტრაციული სამართალი, კერძოდ სამართალ-საპროცესო კოდექსი და სამოქალაქო საპროცესო კოდექსი, ასევე ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსი, სადაც განსაზღვრულია უფლებამოსილება მაგისტრი მოსამართლის თუ რა კატეგორიის საქმეები შეიძლება მან განიხილოს. თქვენ ბრძანეთ, რომ ხელვაჩაურის რაიონის სასამართლო, ასევე გვაქვს 3 მაგისტრატის სასამართლო, ქედის, შუახევისა და ხულოს და ჩვენი მოსამართლეები ასრულებენ მოვალეობას აი ამ მაგისტრატის სასამართლოებში და იხილავენ იმ საქმეებს, რომელიც თქვათ ამ მაგისტრი მოსამართლეების განშადია. კერძოდ ქონებრივი დავები 2000 ლარამდე ეს კატეგორიის სასამართლოების განშადი არის, ასევე განშადია უდავო და გამარტივებული წესით საქმეების განხილვა, მაგალითად ნათესაური კავშირის დადგენა, უფლებადამდგენი საბუთის მიკუთვნება პირისადმი და ასე შემდეგ. ასევე სამართალდარღვევის ოლქთან დაკავშირებით ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტის სადავო საკითხი, პირობითად ვთქვათ, ავიღოთ, რომ შუახევის რაიონში პატრონმა შეადგინა სამართალდარღვევის ოლქი ავტომძღოლის მიმართებაში სიჩქარის გადაჭარბების გამო და მას მიაჩნია, რომ სიჩქარე გადაჭარბებული არ იყო და ასეთ შემთხვევაში მას შეუძლია დავა წამოიწყოს მაგისტრატ სასამართლოში და შემოიტანოს შესაბამისი სარჩელი ამასთან დაკავშირებით. მორიგების ინსტიტუტი როგორ მუშაობს თქვენს რაიონულ სასამართლოში? მორიგების ინსტიტუტი საკმაოდ კარგად მუშაობს. ჩემ კოლეგებს და მეც პირადად დაგვიმთავრებია საქმეები მორიგებით. ეს ყველაზე კარგი შედეგია მხარეებისათვის, იმიტომ რომ როცა მორიგება ხდება, იქ სამომავლოდ ნაკლებია კიდევ სავარაუდო დავები რაღაც მომენტების გამო და ასე შემდეგ, სადღაც დაახლოებით საქმეები, განხილული საქმეების 20% თუ მეტი არა მთავრდება მორიგებით, რაც ძალიან კარგი შედეგია. რამდენად მეტი გამომართლებელი განაჩენი არის თქვენთან გამოტანილი? ვთქვათ, წელს უფრო მეტი არის ვიდრე შარშანი იყო თუ 2009 წელს მეტი იყო ვიდრე ვთქვათ წელს? აი გამომართლებელი განაჩენების რაოდენობა როგორ არის? 2009 წლის სტატისტიკას სამწუხაროდ ჩემთვის უცნობია, იმიტომ რომ მე 2013 წელში გადმოვედი ხელვაჩაურის რაიონის სასამართლოში, თუმცა როცა გადმოვედი, იქ გარკვეული ოდენობის საქმეები სისხლის სამართლის განხრით დადგა გამომართლებელი განაჩენი, მათ შორის მეცმა გამომართლებელი განაჩენი ერთ-ერთი ექიმის მიმართ, ასევე ჩემ კოლეგებსაც და სულ ახლახანს ჩემმა კოლეგამ ქალბატონმა დაადგინა გამომართლებელი განაჩენი ერთ-ერთი პირის მიმართ, ასე რომ ჩვენ ამ კუთხით აბსოლუტურად დამოუკიდებლები ვართ და
თუ საკმარისი მტკიცებულებები ბრალდების ხარემ ვერ წარმოადგენა, ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში დადგება გამართლებელი განაჩენი, რასაც პრაქტიკაშიც ასეთი შედეგები დგება. ახლა რაც შეეხება ჩვენი გადაცემის მთავარ არს, ეს არის მემკვიდრეობა და მემკვიდრეობასთან დაკავშირებით დაგისვამთ რამდენიმე კითხვას, რადიო მსმენელს ჩვენსაც ძალიან აინტერესებს ეს თემა, ჩვენ ხშირად გვეკითხებიან, თქვათ, აი გქონდა საბანკო დავებზე გქონდა ჩვენ ძალიან ამას წინათ საუბარი, გქონდა საოჯახო სამართალზე საუბარი. ეს ყველაფერი თემები მოდის რადიო მსმენელისგან და ეხლა დღეს მემკვიდრეობაზე ვისაუბრებთ, ესეც ზუსტად სწორედ რადიო მსმენელის მოთხოვნით დაგისვამთ ამ კითხვებს. აი რას ნიშნავს მემკვიდრეობა და როგორი სახის მემკვიდრეობა არსებობს? რამდენი სახის, როგორი სახის? გასაგებია. ძალიან საინტერესო თემა, ძალიან აქტუალური თემა და პრაქტიკაში, ასე ვთქვათ, ამ თემასთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრი საკითხებიც ისმის, ბევრი დავებიც არის სასამართლოში და ასე ვთქვათ, ეს დღესაც, გუშინაც და ხოლმე აქტუალური თემებია. მემკვიდრეობის სამართლის სფერო, ეს არის კერძო სამართლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო, რომელიც ძველი რომიდან მოდის და არეგულირებს გარდაცვლილი პირის ქონებრივი უფლებებისა და მოვალეობების ბედს, თუ რა ბედი უნდა ეწიოს აი ამ უფლებებსა და მოვალეობებს. ნუ გვაქვს ორი სახის, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა, ეს არის კანონის მიერი მემკვიდრეობა და ასევე ანდერძის მიერი მემკვიდრეობა. კანონით მემკვიდრეობაში, ესე იგი, მემკვიდრეებად შეიძლება იყვნენ ფიზიკური პირები მხოლოდ და მათ შორის, რაც საინტერესოა, მემკვიდრებლის შვილი, რომელიც მისი გარდაცვალებიდან გარკვეული პერიოდის შემდეგ ცოცხალი დაიბადება. რაც შეეხება ანდერძით მემკვიდრეობას, ანდერძის საფუძველზე, ანუ გარდაცვლილის მემკვიდრებლის ქონების ასე ბედს და მის განაწილებას, აქ დამატებით შეიძლება იყოს ასევე ის იურიდიული პირები მემკვიდრეებად, რომლებიც გარდაცვალებამდე დადგენილი წესით რეგისტრირებული იყვნენ და ფუნქციონირებდნენ. და ზოგადად როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა მემკვიდრეობა? აი, თქვათ, გარდაიცვალა ადამიანი, ვისაც ჰქონდა ქონება და დაუდგა იმ ადამიანს, რომელიც ცხოვრობდა ამ სახლში, ან თქვათ, ბინაში, საცხოვრისი უნდა რომ მიიღოს ქონება, თან კიდევ სხვა რამ. აი, როგორ უნდა მიიღოს მემკვიდრეობა? უნდა მიმართოს ვინმეს თუ პირდაპირ გადაეცემა ეს მემკვიდრეობა ამ ადამიანს? გასაგებია, საინტერესო კითხვა და ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მანამდე კიდევ დაუბრუნდები, რომ არსებობს კანონით მემკვიდრეები და ანდერძით მემკვიდრეები, ანუ კანონით მემკვიდრეები უკვე კანონმა განსაზღვრა ეს წრე და იმას ჩვენ ვერ გავცდებით, ხოლო ანდერძით მემკვიდრეობა აქ მემკვიდრებლის, ასე ვთქვათ, თავისუფალი ნება და მას თავისუფლად შეუძლია შეარჩიოს ესა თუ ის სასურველი მისთვის მემკვიდრე ან განსაკუთრებული დამსახურებისათვის ან თავის შეხედულებით. რაც შეეხება მიღებას, ამაზე სპეციალური თავია, რა თქმა უნდა, და მიღება სამკვიდროსი ხდება, მას შემდეგ რაც მემკვიდრებელი გარდაიცვალება და გარდაცვალებიდან 6 თვის განმავლობაში მემკვიდრე ვალდებულია წერილობით მიმართოს სანოტარო კანტორას, რომ მას სურვილი აქვს მემკვიდრებლის დატოვებული ქონებაზე მემკვიდრეობა მიიღოს. ეს არის ერთი გზა, არის მეორე გზა, როცა მემკვიდრე ფაქტობრივად უკვე დაეუფლა სამკვიდრო მასას, მემკვიდრებლის სამკვიდროს მასას, ასეთ შემთხვევაში ითვლება, რომ მას მიღებული აქვს სამკვიდრო და მას ნების გამოვლენა არ ჭირდება. ნუ თქვათ, ავიღოთ ასეთი მაგალითი, შვილი ცხოვრობს მამასთან, რომელიც გარდაიცვალა და ეს შვილი აგრძელებს ცხოვრებას, დაეუფლა იქ ქონებას, იყენებს თქვათ ოთახებს, საძინებელს, წიგნებს და ასე შემდეგ. ეს აშკარა იხდის ასევე გადასახადებს, კომუნალურ გადასახადებს, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ მან ცალსახად გამოხატა სურვილი, რომ მამის დანატოვალ ქონებაზე იყოს მემკვიდრე და ეს უკვე ფაქტიურად მიღებულად ეთვლება. ეს არის ორი გზა.
აქ მინდა ერთი რამ აღნიშნო და მაყურებელმაც უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ხშირად შემდეგ სასამართლოში შემოდიან იმის გამო, რომ კანონი კარგად არ იცოდნენ, ვერ გაიგეს და ასე შემდეგ, რომ სამკვიდროს მისაღებად განსაზღვრული არის კანონით ვადა. ეს არის სამკვიდროს გახსნიდან, ანუ მემკვიდრებლის გარდაცვალებიდან 6 თვე, ანუ 6 თვის შიგნით ნოტარიუსს უნდა მიმართოს. ეს ვადა არ ეხება იმ მემკვიდრეს, რომელიც ფაქტობრივად უკვე დაეუფლა სამკვიდრო მასას. თუმცა ერთადერთი გამონაკლისია კერძო სამოქალაქო სამართალში, როცა ვადის გაგრძელება შეიძლება თუ სასამართლო ჩათვლის, რომ მემკვიდრემ საპატიო მიზეზით გაუშვა სამკვიდროს მისაღები ვადა, მას შეუძლია ეს ვადა აღიდგინოს. მაგალითად, იყო მძიმე ავადმყოფი, იყო სხვა ქვეყანაში და მან არ იცოდა სამკვიდროს. ანიშნეს ციხეში. იხდიდეს სასჯელს, ასეთი რამ არსებობს? სასჯელს თქვა თუ საქართველოში იხდიდა სასჯელს და მისთვის სავარაუდო ცნობილი უნდა ყოფილიყო, რომ მემკვიდრებელი გარდაიცვალა, ამ შემთხვევაში ცოტა ძნელი იქნება, რომ საპატიო ჩაუთვალოთ, მაგრამ არის შემთხვევები სამწუხაროდ, როცა ჩვენი საქართველოს მოქალაქეები სასჯელს იხდიან სხვა ქვეყნებში. ასეთ შემთხვევაში კი ასეთ თქვენი მოსაზრება აბსოლუტურად გამართლებელია. პირველი პირის მემკვიდრეები ვინ არიან და ზოგადად აი პირველი შვილები, არა მეუღლე შვილები და კიდევ ვინ შეიძლება იყოს მემკვიდრე კონკრეტულად და რამდენი ტიპის მემკვიდრე არსებობს? თქვენი კითხვა გასაგები, ეს კანონით მემკვიდრეებს ეხება, კანონმა განსაზღვრა 5 რიგის მემკვიდრეები და ყველაზე ახლო, ასე ვთქვათ, ეს არის პირველი რიგის მემკვიდრეები, ეს არის მეუღლე, შვილები და მშობლები. ეს მშობლები მესამე ადგილას. არა, ერთ არის პირველ რიგში არიან და თუ ანდერძით ქონება არ არის განაწილებული, ანდერძი არ არის და მათ თანაბრად მიეკუთვნებათ მემკვიდრებლის დატოვებული, ასე ვთქვათ, ქონებრივი უფლებებიც და მათ შორის მოვალეობებიც. შემდეგ მოდის გარდაცვლილის დები და ძმები, თუ ისინი არ არიან, მაშინ მათი შვილები, შემდეგი არის ბაბუა, პაპა წერია კანონში და ბებიები, ან თუ ისინი არ არიან და მათი მშობლები, თუმცა ეს ნაკლებად სავარაუდოა, მაგრამ ბუნებაში ყველაფერია მოსალოდნელი. შემდეგი მეოთხე რიგის მემკვიდრეები არიან ბიძები, დეიდები და მამიდები და ბოლო რიგი არის ბიძაშვილები, დეიდაშვილები, მამიდაშვილები და კანონმა ისიც განსაზღვრა, რომ თუ არც ერთი რიგის მემკვიდრე არ ყავს მემკვიდრებელს, ასეთიც ხდება ცხოვრებაში, სამწუხაროდ რომ არც არავინ არ დარჩა. ასეთ შემთხვევაში ეს ქონება მიიჩნევა როგორც უმკვიდრო ქონება და გადადის სახელმწიფოს. ხო, თუმცა თუ ეს პიროვნება თქვათ სიცოცხლის ბოლო წლები, თვეები და ასე შემდეგ ცხოვრობდა მოხუცებულთა სახლში, პანსიონში და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში არა სახელმწიფო რჩება ეს ქონება, არამედ იმ პანსიონს, იმ მოხუცებულთა სახლს, სადაც მან ბოლო თვეები და წლები გაატარა და ერთი კიდე თავისებურება ის არის, რომ თუ მას რაიმე წილი ჰქონდა, თქვათ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების დამფუძნებელი იყო და 10% ეკუთვნოდა პირობითად ვამბობ, ასეთ შემთხვევაში აი ეს წილი გადადის ამ იურიდიულ პირებზე საზოგადოებებს. აი ეს. და ერთი მინდა დავაზუსტო, ბოდიშვიხდი, რომ თუ პირველი რიგის მემკვიდრე თქვათ ერთიც კი არის, ასეთ შემთხვევაში მეორე რიგის მემკვიდრე და შემდეგი რიგის მემკვიდრები მოწვეული ვერ იქნებიან სამკვიდრო ქონების განაწილებაზე. თუ არც ერთი პირველი რიგის მემკვიდრე არ არის, მაშინ მოიწვევიან მეორე. თუ მეორეც არც ერთი არ არის, შემდეგ მესამე და ასე შემდეგ. და დანარჩენ შემთხვევაში ალბათ უკვე ანდერძია საუბარი. და როგორ ნაწილდება ქონება იმ შემთხვევაში, თუ რამდენიმე მემკვიდრე არსებობს. პირველი რიგის არა და ვთქვათ, არის მეორე რიგის მემკვიდრეები. როგორ განაწილდება იმათ შორის? პირველსა და მეორეს? არა. თქვათ არ ყავს პირველი რიგის მემკვიდრეები და ყავს მხოლოდ მეორე რიგის. აი და ყავს რამდენიმე. როგორ განაწილდება იმათ შორის? ესე იგი, თუ კანონის მემკვიდრეობაზეა საუბარი, თქვათ არის პირობითად 4 მეორე რიგის მემკვიდრე. ამ შემთხვევაში თანაბრად ნაწილდება 4-ვეს შორის ეს 25% ასე გამოდის. პირობითად შეიძლება 3 იყოს, მაშინ 33 და 3/10 და ასე შემდეგ. განსხვავებულად რეგულირდება, როცა ანდერძთან გვაქვს საქმე.
და ახლა რაც შეეხება ანდერძს, როგორ ნაწილდება სამკვიდრო ქონება ანდერძის არსებობის შემთხვევაში და თუ მემკვიდრებელმა ქონება ანდერძით დაუტოვა არა მემკვიდრეს, მაგრამ არსებობენ კანონიერი მემკვიდრეები, ასეთ შემთხვევაში როგორ ნაწილდება ქონება და მიიღებენ თუ არა მემკვიდრეები თავის წილს. გასაგებია. ანუ აქ ალბათ ნაგულისხმებია იჩივლებენ თუ არაო. საინტერესოა და ხშირად ხდება სხვათა შორის ცხოვრებაში და პრაქტიკაში ამასთან დაკავშირებით. ესე იგი, მე მოგახსენეთ, რომ ანდერძი ეს უფრო მეტი, ასე ვთქვათ, კანონმდებელმა თავისუფალი ლავირების უფლება მიცა მემკვიდრებელს, რომ გამოხატოს ნება და ვისაც სურვილი აქვს, იმას დაუტოვოს თავისი, ასე ვთქვათ, ის ქონება, რაც მან ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, მოიპოვა და შეიძინა. მას შეუძლია რომ ანდერძით უბრალოდ მოიხსენიოს პირები, ვის უტოვეს ქონებას და არ თქვას ვის კონკრეტულად რა ქონება ან ვის რამდენი წილი. ასეთ შემთხვევაში ანდერძით მემკვიდრეები რამდენიც არიან, თანაბარ წილს მიიღებენ სამკვიდრო მასიდან. თუმცა მოანდერძეს, ანუ იგივე მემკვიდრებელს შეუძლია ანდერძში განსაზღვროს წილები. თქვათ, ერთ ანდერძის მემკვიდრეს 1/3, მეორეს თქვათ 2/3. მესამეს მანქანა ან მეოთხეს თქვათ ეს მესამე ვარიანტია, დიახ, ზუსტად ეს მინდოდა მეთქვა, რომ შესაძლებელია საერთოდ არ წილები განსაზღვროს და თქვას, რომ კონკრეტულად ეს ქონება ერთ თქვათ მემკვიდრეს, მეორე ქონება მეორეს და ასე შემდეგ. თქვათ, ბინა გააჩნია ბათუმში მემკვიდრებელს, ბინას უტოვებს თქვათ მეუღლეს, ავტომანქანას უტოვებს თავის ბიძაშვილს, ხოლო აგარ აქვს უტოვებს თავის მეგობარს. ანუ კონკრეტულად საგნები დაასახელა. და თუ არ ეთანხმებიან თქვათ ანდერძს ხო, აქ რა თქმა უნდა, დავა შეიძლება წამოიჯრას ანდერძით შეიძლება საერთოდ არ მოიხსენიოს ის კანონით მემკვიდრეები, რომელთაც კანონმა მიცა უფლება ანდერძის არარსებობის შემთხვევაში მიიღონ სამკვიდრო მასა და პირველ რიგში რა თქმა უნდა ყოველთვის პრეტენზია აქვს პირველი რიგის მემკვიდრეს, ძირითადად არიან მათი ოჯახის წევრები. ნუ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო შეიძლება მემკვიდრებელმა ანდერძის შედგენის შემთხვევაში საერთოდ არ მოიხსენიოს ეს პირები და თქვა თავის მეგობრებს, თავის ახლობლებს და ასე შემდეგ დაუტოვოს ანდერძი თავისი ქონება. თუმცა არსებობს ასეთი ინსტიტუტი მემკვიდრეობის სამართალში, როგორც არის სავალდებულო წილი. ამ შემთხვევაში პირველი რიგის მემკვიდრეებს მიუხედავად ანდერძის შინაარსისა აქვთ უფლება მიიღონ იმ წილის ნახევარი, რასაც ისინი მიიღებდნენ იმ შემთხვევაში, რომ ანდერძი არ ყოფილიყო. აი მაგალითად განსაზღვრულია ესეც. მაგალითად ავიღოთ, რომ ანდერძით თქვათ 100,000 ლარის ქონება უანდერძა თავის მეგობარს მემკვიდრებელმა ყავს ერთადერთი შვილი. ამ შემთხვევაში შვილი მიუხედავად ამ ანდერძის შინაარსისა მიიღებს 50,000 ლარის ქონებას. მაგრამ უნდა მიმართოს არა ალბათ სასამართლოს. ისე ვერ მიიღებს თუ ისეც მიიღებს. თუ თქვათ სამკვიდრო მოწმობა მიღებული აქვს ანდერძით მემკვიდრეს, მაშინ დავადაჭირდება რომ ეს ყველაფერი გასწორდეს და თუ თქვათ ურთიერთშეთანხმებით რაც სამწუხაროდ იშვიათია, მაშინ რა თქმა უნდა სასამართლოს გარეშე შეიძლება ეს საკითხი გადაწყდეს. და ანდერძის შედგენასაც თავისი წესი აქვს და აი რა არის აუცილებელი იმისთვის რომ შედგეს ანდერძი. დიახ. თქვენ წეხან ისიც ახსენეთ, რომ აი თქვათ კანონის მემკვიდრეები არ ეთანხმებიან ამ ანდერძს და რა გზა აქვს, შეიძლება საფუძვლიანათაც არ ეთანხმებიან. ეს არის თქვათ შედავება ამ შემთხვევაში და დაინტერესებულ მხარეს ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა კანონისმიერი მემკვიდრეები არიან, მათ შეუძლიათ სარჩელი შემოიტანოს სასამართლოში და მოითხოვონ ანდერძით ბათილობა. მაგრამ ამას თავისი საფუძველი უნდა ჰქონდეს. ბათილობის საფუძვლები არის მაგალითად თუ ანდერძი დაიდო მოტყუებით, თქვათ ძალადობით დაიდო, არ უნდა მისი ნამდვილი ნება არ იყო გამოხატული, შეცდომაში შეიყვანეს და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რომ ბრძანეთ ანდერძის შედგენის წესი, თუ ანდერძის შედგენის წესი, რომელიც ძალიან კაცრად იმპერატიულად არის განსაზღვრული და გაწერილი კანონში, ეს წესი თუ დაირღვა, ესეც საფუძველი იქნება ანდერძის ბათილობისა. ასევე ბათილობის საფუძველი არის, როცა თქვათ ანდერძი შეადგინა პირმა, რომელსაც არ შეეძლო თქვათ ანდერძის შედგენისას
ეხემძღვანელა თავისი ქმედებებით და ანგარიშს ვერ უწევდა. ანუ თქვათ უხეშად რო ვთქვათ, ქმედუნარო იყო იმ მომენტში, სხვადასხვა მიზეზების გამო, თქვათ ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ იყო და ასე შემდეგ, ან ფსიქიური დაავადებული პიროვნება იყო. აი ესეთი ანდერძები, რა თქმა უნდა, სასამართლოს მიერ ცნობილი იქნება ბათილად და ერთადერთი ორგანოა სასამართლო, რომელსაც შეუძლია ანდერძის ბათილობა. სხვა ორგანოს ამის უფლება არ აქვს. ანუ თაღლითური გზით თუ იქნა შედგენილი ანდერძი, მხოლოდ მოტყუებით. მოტყუების გზით, მაგრამ იმასაც დამტკიცება უნდა, რომ ის მოტყუების გზით არის და ამას მთელი ამბავი და მთელი წლები სჭირდება. არა, წლები აღარ, იმიტომ რომ დავები სასამართლოში უკვე ასე თქვა ძალიან მოკლე ვადებში. ანუ დროში უკვე აღარ არის გაწერილი. არა, გაწერილი არის, იმიტომ ჩვენ გაწერილი. დიახ, უდიშით. ხო, და გაწელილი აღარ არის ნამდვილად და ძალიან მოკლე დროში და ამ გაჭიანურებაზე ძალიან ცოტა თუ არ ვიტყვი რომ საერთოდ აღარ არის საჩივრები რომ აი სასამართლო აჭიანურებს საქმეების განხილვას. ხელვაჩაურის სასამართლოში თუ ქონიათ აი ანდერძის გამო თქვა შემოტანილი თუ ქონია ვინმეს ხელვაჩაურის სასამართლოში მე პირადად არა, მაგრამ ჩემს კოლეგებს ქონიათ, ოღონდ სხვა სასამართლოში როცა მუშაობდი, კერძო ზუგდიდის რაიონის სასამართლოში, იქ საკმაოდ ბევრი ამ კატეგორიის საქმეები გამიხილავს. და უმეტესობა საფუძვლიანი იყო და ამიტომ დაკმაყოფილებული ვცე. შემდეგ ზემდგომ სასამართლოებში როცა გასაჩივრდა ჩემი გადაწყვეტილებები, ისევე შედეგი დაიდო. დარჩა ძალაში. და ესე იგი ბათილად ცნობა თუ შეიძლება ანდერძის და ბათილობისას დაიშვება თუ არა კანონით მემკვიდრეობა, ამის შესახებ ნაწილობრივ ჩვენ ვისაუბრეთ და იმ შემთხვევაში თუ პირს არ ჰყავს მემკვიდრეები და საერთოდ არც ანდერძს წერს, არც მემკვიდრე არ ჰყავს, ამ შემთხვევაში გადაეცემა სასამართლოს სახელმწიფოს სახელმწიფოს გადაეცემა და აი თუ თქვათ მერე გამოჩნდა პირი რომელიც არის მემკვიდრე და თუ მოითხოვა წილი რას აკეთებს სახელმწიფო ამ შემთხვევაში საინტერესოა ისე აი ესეც სხვათა შორის გათვლილია კანონმდებლობაში გაწერილია რომ და მართლაც თქვენ სწორი ბრძანდებით რომ ცხოვრებაში ასეთი რაღაცა მოსალოდნელია და ხდება რა თქმა უნდა და ამ შემთხვევაში კანონი ამბობს რომ რა ქონებაც სახელმწიფოს შერჩა და სახელმწიფოს სახელზეა სახელმწიფო ვალდებული ეს ქონება მემკვიდრეს დაუბრუნდა. მაგრამ თუ რეალიზაცია მოახდინა ამ თლიანი ქონების ან ნაწილი ქონების ასეთ შემთხვევაში რეალიზაციიდან მიღებული საფასური უნდა გადასცეს მემკვიდრეს. ასეთი წესი. ესე. და აი რა სახის ქონება შეიძლება არ შედიოდეს საერთოდ სამკვიდრო ქონებაში? დიახ, ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ გონიათ სამწუხაროდ რომ ყველაფერი შედის, დიახ, რა თქმა უნდა არის ქონება, ქონებრივი უფლებები, რომლებიც სამკვიდრო მასაში არ შედის და ის გაყოფას ასე ვთქვათ არ ემდებარება. ეს არის ვთქვათ პირადი ხასიათის ქონებრივი უფლებები, რომელიც მარტო მემკვიდრებელს ეკუთვნის და ის მემკვიდრეობით ვერ გადავა და ამის მაგალითს გეტყვით, კლასიკური მაგალითია ვთქვათ საალიმენტო უფლება ისე იგი ალიმენტს ან უხდიან, ან იხდის, ხო? თუ მემკვიდრებელი აღარ არის, ეს ჩერდება. ხო, საპენსიო ავიღო, თქვა, ტრამვის შედეგად მიყენებული ზიანის ანაზღაურება, თქვა, სარჩოს იხდის, ან საწარმო, ან პირი, თქვა, ავტოარის შედეგად, რომელმაც მიაყენა მოქალაქეს, ამ შემთხვევაში მემკვიდრებლის გარდაცვალებისას ეს წყდება და სამკვიდრო მასაში არ შედის. ასევე სამკვიდრო მასაში არ შედის და ეს ძალიან საინტერესოა ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თქვათ საკულტო საგნები არ შედის, საგვარეულო, თქვათ ჩანაწერები, წიგნები, სულის მოსახსენიებელი და რაც თავარია საფლავი და კანონმა თქვა რომ აქ ჩვეულებაზე უნდა დავეტყნოთ და როგორი ჩვეულებად არის და დაწესებული, აიმით უნდა ვისარგებლოთ და როგორც წესი ჩვენთან საქართველოში მოგეხსენებათ რომ თქვათ ვინც რჩება ოჯახში ვაჟიშვილი უმცროსი როგორც წესი აი ის მის საკუთრებაში
გასაგებია. ძალიან საინტერესოდ ესაუბრეთ ჩვენს რადიო მსმენელებს, ბატონ დავით. შევახსენებ რადიო მსმენელებს პირდაპირ ეთერში ისმენდით გადაცემას მართლმსაჯულება. დღეს ჩვენს კითხვებს ხელვაჩაურის რაიონული სასამართლოს მოსამართლე დავით კეკენაძე პასუხობდა. ამოიწურა ნახევარი საათი, რომელიც ჰქონდა ჩვენ გადაცემისთვის მოცემული. მართლაც დიდ მადლობას გიხდით. წარმატებებს უსურვებ ხელვაჩაურის რაიონულ სასამართლოს და პირადად თქვენ. ძვირფასო რადიო მსმენელებო, მომდევნო გადაცემა 2 კვირის შემდეგ, შაბათს 18 ოქტომბერს 15 საათზე გავა ეთერში. დღეს კი თქვენთვის პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი თამილა დოლიძე და რეჟისორი ინგა ნარჩემაშვილი მუშაობდნენ. გადაცემა არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფთან ერთად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საერთო სასამართლოების დეპარტამენტის მხარდაჭერით არის მომზადებული. ნახვამდის.